წარმატება აგრძელებს მცირე ბიზნესთან მეგობრობას, წელს უკვე მეორე ჯერ თანამშრომლობთ კომპანია კომოდუსთან, რომელისგანაც შევიძინეთ გარკვეული რაოდენობის ხელნაკეთი ნაძვისხის სათამაშოები, რომელსაც გადავცემთ ჩვენ მომხმარებელს კონკრეტული შენაძენის შემთხვევაში, რაც მთავარია გვინდა აუცილებლად ხაზი გაუსვათ, რომ ამ პროდუქციის შექმნაში იდება ძალიან ბევრი სიყვარული სითბო, იქიდან გამომდინარე რომ ეს ყველაფერი არის ხელნაკეთი. Ფარმა დეპოს და კომოდუსის ურთიერთობა დაიწყო დაახლოებით 1 წლის წინ, მაშინ როდესაც მცირე ბიზნესს ყველაზე მეტად უჭირდა, რის შედეგადაც ჩვენ შევძელით გაგვეგრძელებინა ჩვენი ხელნაკეთი ნივთების წარმოება. ამის შემდეგ არაერთხელ გვითანამშრომლია, ხოლო ახლა მუშაობ საახალწლო პროექტზე, რომელიც ჩვენთვის განსაკუთრებულად სასიხარულოა, იმიტომ რომ გამოირჩევა საახალწლო განწყობით, მხიარული ფერებით და ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენი ხელნაკეთი ნივთები მთელი საქართველოს მასშტაბით გავრცელდება. გვეამაყება, რომ ბევრ ოჯახში ნაძვისხეზე დაიდებს ბინას ხელნაკეთი კერამიკის სათამაშო, სათამაშო, რომელიც არის ზრუნვის სიმბოლო, ჯერა რომ ზრუნვით იცვლება სამყარო.